საქართველოში ამერიკელი სენატორი რიჩარდ ლუგარი იმყოფება სენატორი და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის თანაშემწე ბირთვული ქიმიური და ბიოლოგიური პროგრამების განხრით ენდრიუ ვებერი საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის საცნობარო ლაბორატორიისთვის სახელის მინჯების ცერემონიაში მიიღებენ მონაწილეობას. კიდევ რა გეგმები აქვს სენატორს პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე ისაუბრებს. Ამერიკელი სენატორი რიჩარდ ლუგარი მიხეილ სააკაშვილთან და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრის თანაშემწე საერთოდ ცენტრალური რეფერალური ლაბორატორიისთვის ლუგარის სახელის მინიჭება ცერემონიალში მიიღებს მონაწილეობას. ლაბორატორიისთვის ლუგარის სახელის მინიჭება ხდება იმ ის აღსანიშნავად, რაც მას მსოფლიოში ბირთვული ბიოლოგიური და ქიმიური საფრთხის შემცირების საქმეში მიუძღვის. აღნიშნული ლაბორატორიის მიზანია საქართველოში გააძლიეროს და გააფართოვოს საზოგადოებრივი და ცხოველთა ჯანდაცვა ინფექციური დაავადებების აღმოჩენის ზედამხედველობისა და კვლევის გზით. დღეს სენატორი ლუგარი და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრის თანაშემწე ენდრიუ ვებერი ისევე საფუძველს ჩაუყრიან დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციულ შენობას. ცენტრში განთავსდება ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა ეროვნული ცენტრისა და უოლტერ რიდის სახელობის არმიის კვლევითი ინსტიტუტის ოფისები. ხვედრა და მიხეილ სააკაშვილი სულ რამდენიმე წუთში მოვა რეფერალურ ლაბორატორიაში და ცერემონიალიც უკვე დაიწყება. მადლობა გვანცა სენატორის გეგმებზე, გვანცა პაპავაძე საუბრობდა.